დღეს 15 თებერვალია, თქვენ უყურებთ კურიერი PS სანდრო კაჭახიძესთან და ავთოგვასალიასთან ერთად საღამო მშვიდობისა. საღამო მშვიდობისა. გადატვირთული გზები და მრავალსაათიანი საცობები. პრობლემა, რომელიც ყოველ დღე ათასობით ადამიანს უქმნის დისკომფორტს, შესაძლოა წარსულში დარჩეს. საქართველოში 6 წელზე მეტი წლოვანების ავტომობილების იმპორტის აკრძალვა იგეგმება. ინიციატივა პრემიერ-მინისტრს ეკუთვნის. კანონპროექტი უკვე პარლამენტშია. დოკუმენტი შინაგან საქმეთა სამინისტრომ მოამზადა, მიზანი ერთია: გზებზე ნაკლები ძველი ავტომობილი, ნაკლები საცობები, ნაკლები გამონაბოლქვი და უფრო სუფთა ჰაერი მოქალაქეებისთვის. ოფიციალური მონაცემებით, თუ 2012 წელს საქართველოში 864,000 ავტომობილი იყო რეგისტრირებული, დღეს ეს რიცხვი 2 მილიონს აჭარბებს, რაც ნიშნავს მეტ ქაოსს და მეტ ეკოლოგიურ რისკს. რაც შეცვლის ახალი რეგულაცია პრაქტიკაში და რამდენად რეალურია საგზაო მოძრაობის განტვირთვა. იზი ბურნაძის რეპორტაჟი. როდესაც ავტომობილებისა და მოსახლეობის რაოდენობა ერთმანეთს უტოლდება, ცვლილებები არა არჩევანი, არამედ აუცილებლობა. სწორედ ამიტომ ხელისუფლება ახალ გადაწყვეტილებას იღებს და ძველი მანქანების იმპორტს ხვეთს. 6 წელზე მეტი ასაკის ავტომობილების საზღვარს ვეღარ გადმოკვეთენ. გაუარესებული ეკოლოგიური მდგომარეობის გაუმჯობესება, მოძველებული ავტოპარკის განახლება და კომფორტული გადაადგილება. მთავრობა მიღებულ გადაწყვეტილებას ამ არგუმენტებით ამყარებს. ჩვენ პარლამენტში წარვადგენთ კანონპროექტი, რომელიც ითვალისწინებს 6 წელზე მეტი წლოვანების ავტომობილების შემოყვანაზე აკრძალვის დაწესებას. რა თქმა უნდა, მცირე გამონაკლისები იქნება გათვალისწინებული, თუმცა ვფიქრობთ, რომ არსებითად მნიშვნელოვანია 6 წელზე მეტი, ასე ვთქვათ, წლოვანების ავტომობილები არ იყოს შემოყვანილი ქვეყანაში. კიდევ ერთხელ, ეს არის მნიშვნელოვანი ეკოლოგიისთვის, ეს არის მნიშვნელოვანი ადამიანების ჯანმრთელობისთვის და ეს არის მნიშვნელოვანი ადამიანების კომფორტული გადაადგილების უზრუნველსაყოფად. ცვლილება, რომელიც 1 აპრილიდან ამოქმედდება ქვეყანაში უკვე შემოყვანილ ავტომობილებს არ ეხება. შეზღუდვა მხოლოდ 6 წელზე მეტი ხნის ავტომობილებზე გავრცელდება. გარდა წლოვანებისა, იმპორტირებული ავტომობილი Euro 5 სტანდარტს უნდა აკმაყოფილებდეს. ახალი რეგულაცია არ ეხებათ იმ პირებს, რომლებსაც ავტომობილი უკვე შეძენილი აქვს და ტრანზიტისთვის ემზადებიან. რეგულაციები არც რეექსპორტზე გავრცელდება და არც ელექტრომობილებზე. კანონპროექტზე გარემოს დაცვის უწყება მთავრობის ეკონომიკურ გუნდთან და შინაგან საქმეთა სამინისტროსთან ერთად იმუშავა. ხელისუფლებაში აცხადებენ, რომ ცვლილებების ერთ-ერთ მთავარ მიზანს ავტოპარკის განახლება წარმოადგენს. 4 მილიონამდე ავტომობილი მოძრაობს ქვეყანაში, რაც იწვევს, რა თქმა უნდა, გზებზე გადატვირთვას, ავტოსაგზაო შემთხვევებს და იცით, რომ საქართველოს ერთ-ერთი მოწინავეა სამწუხაროდ გზებზე ავარიების, გარდაცვალების, დაშავების მაჩვენებლის მიმართულებით. რა თქმა უნდა, ეს ერთ-ერთი ამის მთავარი მიზეზი სწორედ გაზრდილი მობილობაც არის. ვფიქრობთ, რომ მნიშვნელოვნად გაახალგაზრდდება ჩვენი ავტოპარკი, გარდა ამისა, რაოდენობრივადაც ისეთი სწრაფი ტემპით და აღარ უნდა გაგრძელდეს ავტომობილების რაოდენობის ქვეყანაში, როგორც აქამდე იყო, რაც საბოლოო ჯამში ერთის მხრივ განატვირთავს გზებზე საცობებს და იმ ავტოსაგზაო, ასე ვთქვათ, სირთულეებს, რაც ხდება ყოველდღიურად და მეორეს მხრივ იქნება, ასე ვთქვათ, ჯანსაღი გარემო. მხოლოდ გასულ წელს საქართველოში 146,000-ზე მეტი მანქანა შემოვიდა. 2024 წლის მონაცემებთან შედარებით ეს 25%-იანი ზრდა. ყოველწლიურად მზარდი მონაცემები კი მეტ მავნე აირის გაფრქვევას და ჰაერის დაბინძურებას ნიშნავს. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე განმარტავს, რომ ეკოლოგიური პრობლემები ბოლო პერიოდში სკვერებშიც კი შეინიშნება. ჰაერის დაბინძურების ერთ-ერთი მთავარი წყარო დღეს საქართველოში არის ავტოტრანსპორტიდან გამონაბოლქვი. განსაკუთრებით ეს არის რელევანტური დიდი ქალაქებისთვის. გამომდინარე იქიდან, რომ იქ მანქანების კონცენტრაცია საკმაოდ მაღალია, ანუ გადაადგილების სიხშირეც მაღალია და აქედან გამომდინარე დაბინძურების მასშტაბიც ჰაერის სწორედ სატრანსპორტო სექტორზე მოდის. დაახლოებით 13 ლოკაციაზე ვაკვირდებით აი ამ მავნე ნივთიერებებს და 11-ზე ძირითადად დილის და საღამოს საათებში განსაკუთრებით გვაქვს მნიშვნელოვანი გადაჭარბებები.
აი გასულ წლებში მაგალითად ისეთ ადგილებში, სადაც გამწვანებული სივრცე იყო, არ გქონდა გადაჭარბება. ეხლა უკვე ეს პრობლემაც დადგა დღის წესრიგში. ჰაერის დაბინძურებით გამოწვეულ პრობლემებზე საუბრობენ მედიკოსებიც. ამბობენ, რომ ეკოლოგიური მდგომარეობა განსაკუთრებით ბავშვებსა და რისკ ჯგუფებზე აისახება. დაბინძურებული ჰაერი კი სიმსივნეს, დიაბეტს, გულსისხლძარღვთა და რესპირატორულ დაავადებებს იწვევს. საქართველოში ყოველწლიურად დაახლოებით 7000 სიკვდილის შემთხვევა გულსისხლძარღვთა და რესპირატორული დაავადებებით, სიმსივნეებით, ქვედა სასუნთქი გზების ინფექციებით გამოწვეული პნევმონიებით, მათ შორის ბავშვებში, სწორედ არის დაკავშირებული ჰაერის მავნე ზეგავლენასთან, დაბინძურებული ჰაერის მავნე ზეგავლენასთან მოსახლეობის ჯანმრთელობაზე. მოწყვლადი ჯგუფებისათვის გახლავთ განსაკუთრებით მავნე ეს ზემოქმედება და ეს რა თქმა უნდა პირველ რიგში ეხება ბავშვებს, ორსულ ქალებს, ქრონიკული დაავადებების მქონე პირებს, რომელთა მდგომარეობას მნიშვნელოვნად აუარესებს ჰაერის დაბინძურება. ინიციატივა უკვე პარლამენტშია, ჯერ ახლა დეპუტატებზეა. უახლოეს პერიოდში ცვლილებების განხილვა დაიწყება. ქვეყნის პირველი კანონმდებელი რეგულაციების აუცილებლობაზე საუბრობს და აღნიშნავს, რომ საკანონმდებლო ცვლილებას პარლამენტის მხარდაჭერა ექნება. თავარი დაბინძურების წყარო დღეს გახლავთ სწორედ ძველი ავტომანქანები. ამიტომ ამ გადაწყვეტილების მიზანი არის ეტაპობრივი განახლება ავტოპარკისა. რა თქმა უნდა, ის მანქანები, რომელიც დღეს საქართველოში ჩვენი მოქალაქეების საკუთრებაში არის, 6 წელზე მეტი არის, ის არსად არ მიდის და არავინ არ უგრძალავს. თავარი ჩვენი მამოძრავებელი არის ჩვენი მოსახლეობის ჯანმრთელობა, ბავშვების ჯანმრთელობა და ასევე საგზაო მოძრაობის უსაფრთხოება. კანონპროექტი კანონად დეპუტატების მწვანე ღილაკმა უნდა აქციოს. ახალი რეგულაციები კი ძალაში 1 აპრილიდან შევა, რაც იმას ნიშნავს, რომ 6 წელზე მეტი ასაკის ავტომობილები ქვეყანაში ვეღარ შემოვა.